Helmandi, Kemplezerniki, 11-ე ქართული ბატალიონი, სადგადი სუხილავი ფრონტის ხაზი ტალიბანთან ომში. ყურადღებით იყავით და აქ პატრულში გასვლის წინ გვაქვს მოსამზადებელი პერიოდი, რომლის დროსაც აიცემა ბრძანება და ტარდება რეპეტიციები. ჩვენ თვითონ დარწმუნდით, რამდენ უნარიანად მართავს მეთაური. ყველა მებრძოლმა იცის თავისი ამოცანა, ყველა მებრძოლმა იცის თავისი მანევრი. ქართველი მეომრებისა და პუშტუნების თანაარსებობა ოპიუმის უმსხვილეს მწარმოებელ მხარეში. აისაფის ოპერაციის მე-13 წელი. როგორ იცავენ ჩვენი სამხედროები საქართველოს ინტერესებს შორეულ ავღანეთში? კარგად, კარგად. მეტილი იყოს თქვენი მოძანება მალტაზე. რატომ წავიდა საქართველოს ეროვნული ნაკრების მეკარე სათამაშოდ პატარა კონსოლზე? რა ვიცი, მივეჩვიე, ჩემთვის ნორმალური რეჟიმია, არანაირი დაძაბული, ოჯახი აქეთ ამბობს და ძალიან ადვილად შევეგუე ამ ყველაფერს. და რომელი საფეხბურთო ჩემპიონატის ჯობს? საქართველოსი თუ მალტის? შევადარო საქართველოს მე პირადად მირჩევნი რა. ბალეტას ქართველ ლეგიონერებთან ერთად მალტური სამზარეულო მარიკა ბაკურაძემ დააგემოვნა. ეგ არის იგივე რაც ამაში დევს, მაგრამ ეხლა გაჭამეთ, შეგაპარეთ. სარკე. აი ამის გარეშე. აა, ესე იგი ფსიქოლოგიური მომენტია. ნახეთ კვირას, საღამოს 8-ზე, გადაცემაში პანორამა.